შეეხება არსენალის შედეგებს, პირველი მე უნდა თქვა, რომ ეს არის ქართული ხალხის არჩევანი და ძალიან კარგია, რომ შესაბამისად ეს არჩევნები ჩატარდა შვიდ გარემოში. კარგია, რომ ეს არჩევნები ჩატარდა მნიშვნელოვანი ხარვეზების გარეშე და კარგია, რომ ჩვენ ვეჩვევით შესაბამისად ცვლილებების განხორციელებას არჩევნების გზით. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. რაც შეეხება შედეგებს, წინასწარი შედეგებთან დაკავშირებით, არ გაკეთებულა მხოლოდ და მხოლოდ ის განცხადებები, რომ ყველაფერი დასრულდებოდა პირველივე ტურში, არამედ იყო აგრეთვე სკეპტიკური დამოკიდებულებაც მართული გუნდის მხრიდან, რომ შესაძლებელი იყო მეორე ტურის ჩატარებაც და აქედან გამომდინარე სამწუხაროდ დადგა ეს შედეგი. მე მინდა ერთ რაღაცას ხაზი გაუსვა. ეს არ არის ნაციონალური მოძრაობის გამარჯვება, არამედ ეს არის უფრო ქართული ოცნების შეჩთომების ასახვა შესაბამისად ხალხის განწყობებზე. რადგან სპორტშიც ასეა, ხო, შეიძლება ერთმა გუნდმა ითამაშოს ისე როგორც ყოველ თამაშობს და მეორე გუნდმა ითამაშოს ცუდად და შესაბამისად ის გუნდი დამარცხდეს, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ მეორე გუნდმა კარგად ითამაშა, ხო? ზუსტად იგივე შედეგი მივიღეთ, როდესაც მარტივად რო გითხრათ, კიდევ რაღაცა ესე ცალყბად გადავწყვიტეთ სალომე ზურაბიშვილის მხარდაჭერა თავიდან. ეს იყო ძალიან ისეთი თავიდან თითქოს ესეთ მხარდაჭერა, მაგრამ ეს მხარდაჭერა არ იყო გამაგრებული რაღაცა ომახიანი თქვათ, ესე იგი განწყობებით, ხმამაღალი განცხადებებით, არამედ ეს იყო გარკვეული თვალსაზრისი ცალყბა მხარდაჭერა, ხო? რამაც შესაბამისად ამორჩეველზე ძალიან დიდი როლი ითამაშა, საერთოდ არანაირი წვლილი ამ დამარცხებაში სალომე ზურაბიშვილის. დამარცხება არ არის ეს გარკვეული თვალსაზრისით დამარცხება, იმიტომ რომ ახლა როდესაც ნაციონალური მოძრაობა იღებს იგივე შედეგებს, რასაც თქვა ქართული ოცნება ამ შემთხვევაში, ეს არის გარკვეული თვალსაზრისით, რა თქმა უნდა. ესე იგი, შეიძლება დამარცხებას შევადაროთ, სალომე ზურაბიშვილს არანაირი წვლილი არ მიუძღვის. ეს არის ისევ და ისევ მართველი გუნდის ჩვენი ამ შემთხვევაში ბრალეულობა, რომ ჩვენ არ დაუჭირეთ, ესე იგი, მხარი ისე როგორც უნდა დაგვეჭირა, შესაძლებელია სალომე ზურაბიშვილისთვის. შეცდომები, იცით რა, ეს არ არის ისეთი შეცდომები, ჩვენ რომ ვილაპარაკოთ, რომ რაღაც გუშინ რაღმე რაღაც შეცდომა დაუშვა, ან გუშინ წინ. აი მარტივად რო გითხრათ რა, დღემდე ჩვენ ვერ გავცნობიერეთ, რატო დამარცხდა წინა ხელისუფლება. წინა ხელისუფლება დამარცხდა იმ რეფორმების და იმ ეკონომიკური პოლიტიკისთვის, რასაც ის ატარებდა. უბრალოდ, როდესაც ჩვენ ასეთ ეკონომიკურ პოლიტიკას ატარებ, ნეოლიბერალურ ეკონომიკურ პოლიტიკას ატარებ, შენ იზოლებული ხდები, შემდეგ უკვე ძალადობით და ტერორით შეინარჩუნო, ესე იგი ძალაუფლება, ხო? რასაც ნაციონალური მოძრაობა აკეთებდა. მაგრამ შენ რომ უარს იტყვი ტერორზე, უარს იტყვი ამ მექანიზმებზე და ესე იგი ამყარებ უფრო მეტ თავისუფალ გარემოს, ესე იგი ხელს უწყობ დემოკრატიული ინსტიტუტების ჩამოყალიბებას და აგრძელებ იგივე ეკონომიკურ პოლიტიკას, შესაბამისად ამას მოაქვს თავისი შედეგები უკვე შენთვის. ქართული ოცნება თავიდანვე იყო გაცხადებულად, ესე იგი ევროპული სოციალ-დემოკრატიული ოჯახის წევრი, მაგრამ სოციალ-დემოკრატიული პოლიტიკის თითქმის არცერთი ნაბიჯი ჩვენ არ გვინახავს, ხო? იმიტომ რომ თუ ჩვენ გავაგრძელებდით ისევ იგივე ეკონომიკურ პოლიტიკას, რასაც ნაციონალური მოძრაობის ეკონომიკური პოლიტიკა ეფუძნებოდა, ეს იყო სრული დერეგულაცია, ეს იყო პრივატიზაცია, ეს იყო შესაბამისად დერეგულაცია რეგულაციებს, იმიტომ შემოგვაქვს ახლა ევროკავშირთან დირექტივები და ევროკავშირთან აღებული ვალდებულებები, ესე იგი ამას ვკარნახობთ, რომ დარწმუნებულიო, რომ ეს რეგულაციების არ განხორციელდება, რა რეგულაციების ეხა ხორციელდება და ეს არის გადანაწილების პოლიტიკაზე უარის თქმა. ანუ გადანაწილების პოლიტიკა გულისხმობ ამ შემთხვევაში მაღალშემოსავლიანებიდან დაბალშემოსავლიანებზე გადანაწილების პოლიტიკა. რა თქმა უნდა, ისევ უბრალოდ
ცოტა ხნით ეკონომიკის პოლიტიკას დაუბრუნდები, თუ ჩვენ დიამეტრულად არ შეცვალეთ ეკონომიკის პოლიტიკას, სახელმწიფო მეტი პასუხისგებლობა არ აიღო მოქალაქეების მიმართ, ეკონომიკური პოლიტიკის მიმართ და სახელმწიფო არ გახდა წარმართველი ეკონომიკური პოლიტიკისა და ჩვენ თუ ვიქნებით მხოლოდ ბაზრის ამარა დარჩენილი ოღონდ საბაზრო მექანიზმით თუ დავხვეთ უფრო ვიდრე ნაციონალური მოძრაობა ამას ხვეწავდა როგორიც არის მაგალითად საკუთრების უფლება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ჩვენ სიღარიბას ვერ დავძლებთ. დღეს ხალხმა ქართულ ოცნებას პასუხი გასცა არა მხოლოდ და მხოლოდ თქვათ იმისთვის რომ კოაბიტაციაში ძალიან ღრმად შევედით პირდაპირო გითხრათ, არამედ გასცა იმისთვის რისთვისაც მან უპირველეს ყოვლისა წითელი ბარათი აჩვენა ნაციონალურ მოძრაობას, ეს იყო უმუშევრობა და სიღარიბე, ხო? რაღაცა თვალსაზრისით ეს მდგომარეობა შეიძლება გაუმჯობესებულია, მაგრამ ის დიამეტრული გაუმჯობესება, რაც აუცილებელი იყო, თქვათ, ამ 5 წელიწადში განხორციელებული იყო, ეს არ მომხდარა და აქედან გამომდინარე ეს არის პასუხი ამ ყველაფერზე. რაც შეეხება ვერტიკალს, ნუ ეს თვითონ ამ შემთხვევაში ქართული ოცნების პარტიის ამ შემთხვევაში გადასაწყვეტია თუ როგორ გადაჯგუფდება და გადმოჯგუფდება მისი ვერტიკალი. ჩვენიც, რა თქმა უნდა, ყველამ ჩვენ უმრავლესობაში შემავალმა პარტიებმაც უნდა ვიფიქროთ თუ რა შეცდომები დაუშვით ამ თვალსაზრისით და მთლიანად უმრავლესობა უნდა იფიქროს როგორ მიიღოს მომავალში ისეთი გადაწყვეტილებები, რომელიც გარკვეული თვალსაზრისით იქნება უფრო უკეთესის მომტანი, ვიდრე შესაბამისად ეტყობა აქამდე იყო. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. არა, ეს ამას არ ნიშნავს. მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არ გაუმარჯვია მეთქი ნაციონალურ მოძრაობას, უბრალოდ ქართულმა ოცნებამ დაკარგა ამომრჩეველთა, ტრადიციულ ამომრჩეველთა დიდი ნაწილი და აქედან გამომდინარე ეხლა მეორე ტური დამოკიდებული იქნება იმაზე, თუ რამდენად შეძლებს ქართული ოცნება ისევ დაბრუნებას იმ მისი ტრადიციული ამომრჩევლის, რომელიც ერთგულია 2012 წლის სულისკვეთებისა. და ჩვენ 2012 წლის სულისკვეთებას გარკვეული თვალსაზრისით ძალიან დავშორდით და თუ ჩვენ დავანახებთ, რომ კვლავ ერთგულები ვართ 2012 წლის სულისკვეთების, მაშინ დამერწმუნეთ, რომ ესე იგი მეორე ტურში ყველაფერი გადაწყვეტილი იქნება ქართული ოცნების ხარდაჭერილი კანდიდატის სასარგებლოდ. დაცვაზე ხო არ ლაპარაკობთ? რომ პროცესები გადაგაქვიშოთ. დაცვაზე ამ შემთხვევაში მე არ ლაპარაკობ. არაფერი დასაცავი არ არის, არც გუშინი ყო არაფერი დასაცავი, ყველაფერი შვიდად ჩაიარა. ეს არის უბრალოდ იმ ადამიანების მობილიზება და დარწმუნება, რომლებმაც პროტესტის ნიშნად შეიძლება არჩევნებში არ მიიღეს მონაწილეობა და ესეთი დარწმუნებულია ძალიან ბევრი იქნებოდა, მაგრამ ნაციონალურ მოძრაობა მოახერხა თავისი ამომრჩევლის მობილიზება უფრო უკეთესად. მე გითხარით, უამრავი მიზეზი ჩამოთვალე, რატო ვერ მოახერხეთ, ხო? უამრავი მიზეზი. ეს არის ეკონომიკური პოლიტიკა, ეს არის სოციალური პოლიტიკა, ეს არის ძალიან ღრმად ფესკადგმული კოაბიტაცია, რომელსაც დიდმა ნაწილმა ტრადიციული ამომრჩევლების, რომლებიც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ერთგულია 2012 წლის სულისკვეთებისა და ღირებულებებისა უარი განუცხადა. რა თქმა უნდა. და ფიქრობთ, რომ ამ ადამიანების გამოყვანას მეორე ტურამდე რეალურად შესაძლებელია? Ну, მაქსიმუმი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ეს ადამიანები დავარწმუნოთ, რომ ჩვენ ჩვენს ფესვებს უბრუნდებით გარკვეულ თვალსაზრისით. და მოკლედ მე საერთოდ რომ პასუხობ, თუ ოპოზიცია გაერთიანდება, თქო ამ შემთხვევაში ფიქრობთ, რომ გაქვთ მასზე მობილიზება? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ყურეთ, აი, ჩვენ რა იცით რა არის, რა გვიჭირს? ჩვენ იდეოლოგიურ საკითხებს ყურეთ. კი.
უფრო ის რა არის, მე მგონი ერთ პასუხში ვეცდები, რომ ერთ პასუხში გავერთიანოს ყველაფერს. ზუსტად ეგ გითხარი. კი, გეთახმებით. ეკონომიკურ პოლიტიკაში ეს ახლა თუ გნებავთ ახლა მაკროეკონომიკაზე ცალკე ხوار ვილაპარაკებ, თქვა მიკროეკონომიკა, სოფლის მეურნეობა, რაღაც ჯანდათვის ეკონომიკა ასე. ეკონომიკური პოლიტიკა, ესე იგი ძირითადად მთელი სოფლიო იყოფა ორ ნაწილად. ყველა პოლიტიკური პარტია, ხო? მემარცხენე და მემარჯვენე პარტია. ჩვენ, როდესაც, ესე იგი, დაიშალა საბჭოთა კავშირი, ავირჩიეთ საბჭოთა მოდელის ყველაზე რადიკალური ვარიანტი, ნეოლიბერალური მოდელი და დღემდე სამწუხაროდ მოყვებით ამას. ნეოლიბერალური ეკონომიკური პოლიტიკის გატარების შემთხვევაში ძალაუფლებას ვერ ინარჩუნებ, იმიტომ რომ ეს არ არის ხალხზე ორიენტირებული ეკონომიკური პოლიტიკა და შესაბამისად გიწევს შენ რეპრესიული მექანიზმების ამუშავება, რომ ძალაუფლება შეინარჩუნო. ამის ძალიან ნათელი მაგალითი იყო ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლება და შენ როდესაც უარს ამბობ ამ რეპრესიულ პოლიტიკაზე და ხმნი და ხელს უწყობ დემოკრატიული ინსტიტუტების ჩამოყალიბებას, რა თქმა უნდა შიში იქრება და შესაბამისად ადამიანების დამოკიდებულება არის ბევრად უფრო თავისუფალი.